და მინდა ამ ვიდეო ბლოგით პასუხი გავცე შალიკო პაპუაშვილს. შალიკო, ეს დღეები სადაც ცოტა არ იყოს რთულია ჩვენი საზოგადოებისთვის და ხალხისთვის, იმიტომ რომ რაღაცნაირად დაბნეულადაა ხალხი ვერ გარკვეულა თქვენი კურსთან მიმართებაში. საით მიყავთ ქვეყანა კურსთან, როგორც ასეთი თქვენი კურსი დიდი ხანია გარკვეულია, საითაც მიდიხართ და რაც გინდათ, მაგრამ ამ ხალხმა რა დააშავა. და გამომდინარე იქედან რომ თქვენ იმ ლაბირინთში შედით, საიდანაც ძალიან რთულია მოუპოვოთ თქვენს ქმედებებს გამართლება, უკვე კადრულობთ ყველაფერს და დაივიწყეთ არ დაბრუნების წერტილი და ამიტომ ერთ-ერთი ასეთი ფაქტი გუშინ თუ გუშინ წინ მოგივიდა, ამოარჩიე ხალხი, ქართული ჯარი ამოარჩიე იმისთვის, რომ შენი პოლიტიკური ტაკო გაგეთამაშებია და რომელიღაცა ბაზარზე შეიპარე დაჯექი იქ და იძახი, რომ ჩვენო ქართველებიო ამ მისიებშიო წინახაზეო რომ მოვდითო, მაშინო ეს ევროპელებიო იჯდნენო და შტაბებში იმალებოდნენო. ახლა რა არის, იცი, ცოტა არ იყოს ძალიან რთულია ამაში არ დაგეთანხმო, იმიტომ რომ ნამდვილად იყო ეს ფაქტი, იმიტომ რომ თქვენ თავაზობდით ქართველების სისხლს, ხორცს, სხვა ერებს და სხვის ერების მაგივრად აკეთებდით ამას, მაგრამ დღეს რო გამოდიხარ და ამბობ სიტყვა ჩვენ. მე უფლება მაქვს საქართველოს მოქალაქეს გავიგო შენ, კონკრეტულად შენ, სად იყავი, რომელ ფრონტზე იყავი, რომელ მისიაში იყავი, ან ყველაფერს რო თავი დავანებოთ, შეთვალთ მაგცო მატყუ არა. სადაგ აქვს მოხდილი სამხედრო სავალდებულო ჯარი, რო ვიცოდეთ ისე ყოველი შემთხვევისთვის. თუ რა ხდება, შენ გგონია, რომ ჯარისკაცებთან რომ მიიპარები და გვერდში ამოუდგები, როგორც დეკორატიული ნაძვის ხეს, აი ეს უფლებას გაძლევს ილაპარაკო მათი სისხლით, მათი ხორცით და მათი ღვაწლის სახელით. ჯერ ერთი სირცხვილია, რომ არ ვიცი ხა რა სიმაღლეებზე ხარ ასული, ბიზინა ივანიშვილის პირველი რეგენტი რო ხარ, ეს ვიცი კობახიძის მერე, მაგრამ მე ვალდებული ვარ აი ესეთი უთავმოყვარეო ნაბიჯის შემდეგ დაგარქვა შენი სახელი. და რატო არ ამის ვალდებული გეტყვი? მე პირადად აგერ გულახდილად გეტყვი რა, რადგან მისიებს შეეხე, ყველა მიცოდეს ჩემი პოზიცია, მე არ ვიყავი მისიებში წასული, ჩემი ძმა იყო იქ წასული, მაგრამ მე არ ვიყავი, იმიტომ რომ მე მქონდა ჩემი პოზიცია, რომ ეს მისიები არ ემსახურებოდა მშვიდობას. და მქონდა კიდე იმის პოზიცია, რომ მე თვითონ ოკუპირებული ქვეყნის შვილი, ქართველი არ უნდა წავსულიყავი სხვის მიწაზე ოკუპანტად რა და ნებისმიერ შემთხვევაში ეს კიდეც დადასტურდა, ხო? იმ მისიებში, სადაც იყავით, ამ მისიების წარმოუშვებმა და დამფინანსებელმა ძალამ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თვითონ გამოიყვანა საკუთარი არმია ავღანეთიდან და თქვა, რომ ჩვენი მისიაო, აქო დემოკრატიის დამყარება არ იყო რა. ხო და ამ ყველაფრის მერე თქვენ როცა ამდენი ადამიანი ქართველი დაასახიჩრეთ, დააინვალიდეთ და გააუბედურეთ, თქვენ რას ეუბნებით მათ ოჯახის წევრებს? ეუბნებით იმას, რომ როდესაც ამერიკელები იჯდნენ ყაზარმებში ან შტაბებში, მაშინ თქვენ მის შვილებს მათი ინტერესების გულისთვის ხოცავდით და როდის მერე გახდა ეს თემა აქტუალური, შალიკო, მაშინ როდესაც შენ, პირადად შენ და ბიძინა ივანიშვილმა ვერ გაარკვიეთ ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან და აღმოჩნდით სანქციების ქვეშ და ყველაფერი ამის მერე შენ გააქვს იმის უფლება გამოხვიდე და ილაპარაკო იქ დაღვრილი ადამიანების სისხლის სახელით. ეს არის როგორი პრეამბულა, იცი, ჩვენი საუბრის ყველანაირი შეურაცხყოფის გარეშე, ყველანაირი იმის გარეშე. ჯერ მარტივად რო ვთქვათ რა, რადგან მაგ თემას შეეხე, არავინ არ ყვიროდა მაშინ ჩვენი ჯარების იქ ყოფნის აბსურდულობას ჩემს გარდა და რამოდენიმე კაცი იყო, იმიტომ რომ მაშინ თქვენ დიდი დირკა გქონდათ გაკეთებული და ტაკოში უძურებოდით ყველას, რომ ბიძინა ივანიშვილის ევროპული სახე, ბიძინა ექვთიმე, ბიძინა წარმატებული და როგორც კი სანქციებზე მიდგა საქმე და აგეკრძალათ და წაგერთვათ ამერიკის ვიზა, თქვენ შეაბრუნეთ უკვე პისტოლეტი და იძახით, რომ აი ჩვენ და ქართული ჯარი შენახარ, გაკუებული თეთრთავა მაიმუნი რო ყავს ბიძინა ივანიშვილს, ის ბერა ივანიშვილი ის არის და ქართული ჯარი რომ კობახიძე არის, ბიჭო, რომელიმე თქვენ კაი ჯანდაბას თქვენი ლაჩარი დედავატირე, მაგრამ
თქვენი შვილები, აი ან შენი შვილი, ან კობახიძის შვილი, ან დინარაძის შვილი, ან ამგენის შვილი სამხედრო სავალდებულო ში თუ ყოფილა, ჯარში თუ ყოფილა ქვეყნის გულისთვის და თუ უმსახურია ქვეყნის გულისთვის, ან საერთოდ რა კრიტერიუმებია მაგის დედავატირე როგორ ხდებით თანამდებობებზე, როცა სამხედრო სავალდებულო მოვლილი არ აქვს. თქვენთვის ყველაფერი შეიძლება და უბრალო ადამიანებისთვის არაფერი არ შეიძლება. ბიზნესად რო გახადეთ ბოლო დროს მისიებში წასვლა, კაცი თავი უნდა დაედო, რისკზე უნდა შეედო, იქ ან დუშმანის ტყვიაზე აფეთქდებოდა, ან ნაღმზე აფეთქდებოდა, ან დუშმანის ტყვიით მოკვდებოდა და იქაც წასვლა კორუფციასთან გახადეთ დაკავშირებული თავდაცვის სამინისტროში და წინასწარ ერთი ხელფასი უნდა მიეცა ჯარისკაცს რომ იქ რომ მომხდარიყო. თქვენ დროს ხდებოდა ეს ყველაფერი. ნაცებიდან დაწყებული თქვენ დროს გრძელდებოდა ეს ყველაფერი და ნარკოტიკის ზიდეთ ავღანეთიდან თქვენ დედაარღლიანებოდა, ეხლა იყენებთ ისე როგორც გჭირდებათ. თქვენ რა გონიათ ბიჭო, ამის შესახებ არავინ არაფერი არ იცის. ყველაფერი კარგად იცის. ყველაფერი კარგად ნახა დაანებე ქართული ჯარით იმას რა ქვია სიმულაციების ჩატარებას თავი არ არის ეს ამას არავინ არ მიიღებს ნორმალურად იმის უფლება რომ შენ იქ შეხვიდე გადალახო ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი დაჯდე იქ და ამას გაძლევს თანამდებობა ამის საშუალებას შენ მორალი არ გაძლევს იმის საშუალებას ილაპარაკო მათი სისხლის სახელით მათი სისხლის და ღვაწლის სახელით. მე 10 წელია დაახლოებით ვიმსახურე საქართველოს შეიარაღებულ ძალებში. მე შენ დინარაძე, კობახიძე, არც ერთი არ მინახე ხართ ჯარში მომსახურე. არც თქვენი შვილები, ნათესავები, ბიძაშვილები, ახლობლები არ მინახია მე. თქვენ მარტო სხვის სისხლზე აყვავება გიყვართ, გამოჩენა გიყვართ თავისი, შეიარაღებულ ძალებში სათანადო ადამიანების მოყვანა გიყვართ, პოლიტიზირება გიყვართ, არმიის, პოლიციის. ესა ხართ თქვენ რეალობაში ძმაო. რატო გავექცეთ სიმართლეს, როცა ეს სიმართლე არსებობს, კიდე ხვალდაზე რას იკადრებ, რას გამოხვალ. რასიზმ დაღუპული ბიჭების დედები ძმები მიიყვანე თავდაცვის სამინისტროში და დაასაქმე რომ მათ და ხელფასი მიეცი რომ პრეტენზია არ გქონდეთ თქვენთან თქვენ მიცვალებულის პატრონები იყიდეთ თქვენ ინვალიდებში დაინვალიდებულ ხალხში შუღლი და ბოროტება დათესეთ სუსის წყალობით და რამდენი ესეთი ფაქტი მაქვს სხვა მაინც ვიყო არ ვიცოდე წარმოდგენა არ მქონდეს ორგანიზაციული წესით ვიკვლევდი თქვენს ჩათესილ სიჩათლახეს ქართულ ჯარში ბიჭო თქვენ რა გაქვთ რაზე გაქვთ საერთოდ ხმა ამოსაღები შეყვერო შენ რომელი ის მყავხარ რა ქვია მთავარსარდალი რომელიმე ბრძოლაში ამ ბატალიაში ხლებოდი მაგ ქვედანაყოფს რომ გამოდიხარ და იმას ამბობ რომ ჩვენ რომ წინახაზზე ვიბრძოდით. სად იყავი, როდის გაიკეთებია პატრულირება, ავღანეთში გაიკეთებია პატრულირება, ერაყში გაიკეთებია პატრულირება, კოსოვოში ახლდი ქართულ ჯარს, აფრიკაში ახლდი ქართულ ჯარს, 2000 მაგას რო თავი დავანებოთ მისიებს, 2008 წელში ახლდი ქართულ ჯარს და იქ იბრძოდით, თუ სად იყავი, ბიჭო? სააკაშვილის დროს ჩადენილი კრიმინალი 2008 წლის ომის დროს რაც მოხდა, ისიც კი არ გამოიძიეთ. და გამოდიხარ ეხლა და რაღაცებს ბლუკუნებ მაგ რა გეყოფა შალიკო გამოდი როლიდან შალვა ნათელაშვილი შენთან შალვა პაპუაშვილს ვეუბნები ანგელოზი არის აი ეს გამოსირებული შალვა ნათელაშვილი აი ეს თემა მინდოდა მესაუბრა აუცილებელი ვალდებულება მე ვთვლიდი რომ რაღაცნაირი ვალდებულება გამაჩნდა იმიტომ რომ მალე მოვა ეხლა 8 აგვისტო და დავინახავ ამას მე იქ საფლავებზე მისულს დროშით ხელში და პატრიოტული სიტყვებით და 1000 სიმამაძაღლი და კიდე გული მერევა მაგ დღეს საერთოდ არ უყურებ საერთოდ ტელევიზორს და არ თავ ინტერნეტს რომ არ დავინახო ამათი მეტრაკეს სახეები იმ დონეზე მაღიზიანებენ უკვე ესენი რა ეს არის ის რეალობა რასაც ვაწყდებით კაცო ყოველდღიურად და ამაზე რეაქცია არავის არ აქვს ამდენი ვეტერანი გაყარეთ ამდენი ოფიცერი გააგდეთ ამდენი დამსახურებული ადამიანი მოსპეთ და ვიღაცა 2008 წლის ომის დროს სააკაშვილიდან ერთლარად რომ მიწებს იფორმებდა ვლადიმერ ჩაჩიბაია ის მოიყვანეთ და ის დასვით ჯერ ჯარის მეთაურად გენერალ ლეიტენანტი გახადეთ იმის იქეთ წოდება აღარ არსებობს და მე ეგერ ღარიბაშვილის რჩევლად გადმოიყვანეთ პარლამენტში რომ ჩაგიყუათ რა არა მაქვს სიტყვები აი მართლა არა მაქვს სიტყვები რადონის საზიზღარი ადამიანები ხართ ბიჭო
მოღალატეები ხართ ჩემი სამშობლოს და ჩემი ერის და ჩემი ქვეყნის თუ არა. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ჩვენი კურსი მანდამაინც ისეთი უნდა ყოფილიყო ამას, როგორც ხიდაშელი, ანადოლიძე და ესენი ითხოვდნენ. არა, ესენი არ ითხოვდნენ პროევროპულ კურსს და პროამერიკულ კურსს. რეალობაში ამათ უნდა ტრაქში ძრომის კურსი. და თქვენ ესეთი ადამიანები გყავდათ თავდაცვის მინისტრად, შინაგან საქმეთა მინისტრად, თავდაცვის მინისტრის მოადგილედ და კიდე სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობებს. ეხლა გახდნენ ესენი ცუდები, ეხლა რო ურთხავთ და ამუტელებთ და სისხლად აკავთ შეღებილი ბერძენიშვილის შვილები და მაშინ სად იყავით? ხიდაშელმა ამ ბერძენიშვილის ცოლი მარტო იმიტომ რომ დანიშნა თავდაცვის სამინისტროში წამყვან თანამდებობაზე რომ ხიდაშელის შვილი ტყნავდა. აი მარტო ამიტომ ხართ თქვენ მამაძაღლები და ვიღაცა გამოვიდა რა ბინძური ენით ლაპარაკო. თქვენზე ბინძური კოცებო კაცი არ მეგულება მთელ დედამიწაზე. ყველაფრიდან რო სარგებელს იღებთ, ყველაფრიდან რო გინდათ რომ გამოწოვოთ სისხლი ქართველ კაცს და ქართველებს. ეს არის რეალობა რა, არ არის ეს რეალობა, სხვანაირი გარემო გვაქვს, სხვანაირი მყოფადი გვაქვს, რამე აწმყო გვემუქრება ისეთი რომ ავშენდებით უახლოეს მომავალში თუ რა? მითხარით თქვენ და იქნება მე არ ვიცი და მე მესიზმრება რაღაცეები და მე მანდა მაინც უც უყურებ ყველაფერს. პაპუაშვილი რაც გნიდა არის, არ შეიძლება სხვანაირად მაგი იყოს. მაგი გასაგებია ვინ არის და როგორ არის. ჩემთვის სახეზია ეს ფაქტი. ციხეში ჩასმული ხალხ სააკაშვილის მიერ არაფრის გულისთვის თავისი პოპულიზმი რო გაემართებია წაგებული ომის მერე, იმათაც კი არ მიეცით რეაბილიტაციის საშუალება ბიჭო ჯარში. და სულ ეს ნაცები მოიყვანეთ და ნაცებით იმართებით თავიდან ბოლომდე. ეხა ვინც უჯდა პაპუაშვილს ისიც გაქანებული ნაცი, ჩამშვები, უბედური, გამправებელი ჩათლახი იქნებოდა, აბა ვინ იქნებოდა? წარმოუდგენელია ჯარში, ნახო შენ კაცი, რომელიც 2008 წლის ომის ვეტერნად არის დარჩენილი და იმათლაც ინდისი ნამუსი კონტეს სწორი, იმიტომ რომ როგორც კი ეს იზორია დაინიშნა თავდაცვის მინისტრად, ეგრევე წმენდა ჩაატარეს 2000 ვეტერანი პირდაპირ გადმოიკიდეს ზურგზე და გააგდეს სახლში. და უთხრეს რომ შენ უფლება არა გაგბძია საერთოდ რამეზე ილაპარაკო. და გაჩუმდი თუ არა აგერ ფული აიღე ოფიცერზე, უმცროს ოფიცერზე 30000 ლარიდან იწყებოდა და 60000 ლარით მთავრდებოდა პოლკოვნიკზე, რომელმაც 20 წელი იმზაღურა საქართველოს შეერაღებულ ძალებში. აიღე ბიძია ფული და წაით რა მაინც გაგაგდებთ. და მოიყვანეს ეს ჩაჩიბაიები, მოიყვანეს ეს ვითომ პროამერიკული ტიპები, რომელიც ამ პროჭამერიკულად იყვნენ, ეგენ იყვნენ პროჭამერიკულად გაზრდილი რა. თორე ამერიკაში, აბა მიდი შენ ამერიკაში და უთხარი პოლკოვნიკს, რიგიც უთხარი, რა გინდა პოლკოვნიკთან გაანები პოლკოვნიკს თავი. რიგიც უთხარი რომ აგერ შენ ფული და უარი თქვის შეერაღებულ ძალებში მსახურზე და დავაი ნახვი გააკეთე აქედან. დედას მოგიტყნავს. ჯერ ის უფლება დამცველი საზოგადოება, რომელიც იკტრიალებს სახელმწიფოებრივი ელემენტი, რაც არის აგებული და შემდეგ ნებისმიერი მისი გვერდში მდგომი გადაგივლის თავზე. ვინ მოგცემ შენ ამის უფლებას გააკეთო ევროპაში ნებისმიერ ქვედანაყოფში მიდი და უთხარი პოლკოვნიკს, უთხარი რიგიც, უთხარი კაპიტანს, რომ ადეკი იცი რა შეწყვიტე შენი კარიერა, რომელიც აგებული გაქვს შენ და დავაი ნახვი გააკეთე, წადი აქედან, იმიტომ რომ მე დღეს ასე მინდა და მე ჩემი ხალხი უნდა მოვიყვანო ჯარში. და ჩემი ხალხით უნდა გავაკეთო ყველაფერი, იმიტომ რომ მე ასე გადავწყვიტე რომ გავაკეთო. მიდი და ნახე რა მოგივა, შეხედე. შეხედე, შენ ხო ხელისუფლებაში იყავი, წარმართველ რგოლში იყავი, მართე ეს პროცესები სახელმწიფოებრივად და არ ქვია ამას შენი სახელმწიფოებრივი პოლიტიკა და რა დაემართება შენ პოლიტიკას ერთ დღეში დაინახავ. ეს რაც ჩვენ დაგუმართეს კოცებმა და ნაცებმა ერთად, იმიტომ რომ ესენი ერთი სისტემა არის. ესეთი რაღაცა არსად არ ხდება. ვერავის ვერ დავეთანხმები იმაში, რომ ეს არის რუსული მმართველობის წესი, ბოდიში მოიხადოს ყველამ, რუსეთს თავისი ჯარი ყავს, იმ ჯარში არის თავისი მმართველობის წესი და ესეთი რაღაცა იქ არ ხდება. არ დამიწყოს ახლა ვიღაცამ რომ დედოვშინაა და დედოვშინა სხვა რაღაცაა და ეს სხვა რაღაცაა. სხვა რაღაცა რუსეთს მართავს, დღემდე მართავს სამხედრო საბჭო, რომელსაც გაანალიზირებული აქვს მისი ქვეყნის სუსტი პოლიტიკური, გეოპოლიტიკური თუ არაგეოპოლიტიკური ყოფა თუ ადამიანური რესურსები, კაცო. ამის უარყოფა და იგნორირება როგორ შეიძლება. ვიღაცა შეიძლება მოსწონს, ვიღაცა შეიძლება არ მოსწონს, მაგრამ ის მდგომარეობა, რაც დღეს რუსეთის შეერაღებულ ძალებში არის,
ეს არის მისი კარიერული სიძლიერიდან გამომდინარე და მისი სამხედრო სასწავლებლებიდან გამომდინარე. ახლა როგორ გგონიათ თქვენ რუსეთში ხო ჩვენთვის საგინებელი ობიექტია რუსეთის ფედერაცია და იქ რუსეთის საბჭოთა ჯარი როგორ გგონიათ თქვენ რუსეთში პოლიციიდან პოლკოვნიკი პირდაპირ გენერლის წოდებას მიიღებს არ დაიჯეროთ ხალხო ამნაირი რაღაცა არ მოხდება ჩვენთან მოხდა აგერ ვიღაცა ბანკის წურბელა ლელა ჩიქოვანი რომელმაც შვილი ყველა სახელმწიფო დირკაში შეაძვინა და დანიშნა იმიტომ რომ ლელა ჩიქოვანი შვილი იყო გეუბნებით მან ბოლოს უნდოდა ამერიკაში დაენიშნა ატაშეთ მაგრამ ჯარი არ ქონდა გავლილი ჩვენ არა ვართ სახელმწიფო არათუ რუსული მანკიერი სისტემის დამაგვარი საერთოდ სახელმწიფო არა გვაქვს ჩვენა გვაქვს ნეპოტისტური კლანის მიერ მართული ხალხი ეს არ არის საზოგადოება რომელიც ყოველდღიურად განიცდის ამათ მოღალატეობრივი გადაწყვეტილებების მათრახებს საკუთარ ტყავზე და არა სხვაგან და რაც შეეხება ჯარს საქართველოს ჯარს მე არავის არ ეწყინოს მე წლების მანძილზე იქ ვიმსახურე იქ ვიყავი იქ ვნახე ეს პროცესები და ეს არ არის ჯარი ჩემო კარგებო იქ არიან გულანთებული ბიჭები მოყვალნილი იქ არიან გულანთებული ბიჭები მოყვალნილი ჩემი თავი შემოევლოს ყველას პატრიოტიზმს ვენაცვალე მაგრამ ესენი არიან ხალხი უმრავლეს შემთხვევაში რომელმაც ვერ ნახა და არ იცის ომი ვერ ნახა და არ იცის საკუთარი სამხედრო ხელმძღვანელობის ღალატი ვერ ნახა და არ იცის საკუთარი სამშობლოს ხელისუფლების ღალატი როგორ უშვებდნენ ციხეში ნაომარ ბიჭებს როგორ აუბედურებდნენ რა ხდება იმ ნეპოტიზმისტურ კარიერაზე და ასე შემდეგ აი ეს გაუთვითცნობიერებელი ბიჭები მოიყვანეს და სანამ ისინი იმსახურებენ საქართველოს შეერაღებულ ძალებში მანამდე შეიცვლება პოლიტიკური მმართველობა და იმ პოლიტიკურ მმართველობას როგორც მოუნდება იმ ხასიათზე თუ არ დადგება ეს ბიჭები ვერანაირ კარიერულ წინსვლას ვერ მიიღებენ და არ გაძლიერდება და არ განსახდება ამითი შეიარაღებული ძალები და ეს კიბე იქნება მუდამ ჩანაცვლებათი და საქართველოს შეიარაღებული ძალები დარჩება ისეთ მდგომარეობაში რა მდგომარეობაშიც იყო აქამდე ანუ ბრძოლის უნარო ეს ყველაფერი მოქმედებს საბრძოლო სულის კვეთებაზე ჩემო კარგებო როდესაც ჯარისკაცს არ აქვს სწორი სახელმწიფოებრივი განათლება მიღებული და აღზრდა მიღებული ეს არ არის სახელმწიფოებრივი განათლება ისეთი საგანი რომელიც იყო სამოქალაქო განათლების საგანი ჯარში ესაა საბრძოლო მომზადების საგანი და არ მწოდნე ჯარისკაცი საკუთარი ქვეყნის ფასეულებებისა და ღირებულებების მსხვერპლი დღევანდელი ხელისუფლების თუ მომდევნო ხელისუფლების პოლიტიზაციის აი ეს არის პრობლემა მე ამაზე ხა ძალიან როგორი საკითხია ძალიან სპეციფიური საკითხია ამაზე ლაპარაკი რა და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია მე ახლა ამ დეტალებს რო ჩავუყვე და რო ვილაპარაკო ამ ყველაფერზე ხო შორს წამიყვანს ეს ყველაფერი და ძალიან რთულად იგებს ამას ფართო მასა მაგრამ როცა ჭირდებათ ჯარი როცა ჭირდებათ პოლიცია როცა ჭირდებათ სხვადასხვა ძალოვანი უწყებები ჩვენ უმრავლეს შემთხვევაში ვღებულობთ როგორ ადამიანებს იცი რომელიც პოლიტიკური დავალების შემსრულებლები ხდებიან და არა იმ ამოცანის რომელიც სახელმწიფოებრივად უნდა იმსახურებოდეს იმ სტატუსს რასაც ემსახურებია ვიღაცას არ მოწონს რომ უშიშროების თანამშრომელი ლოგინში უძვრება ვიღაცას არ მოწონს რომ პოლიციის თანამშრომელი ცემს ქუჩაში ვიღაცას არ მოწონს რომ სპეცრაზმი აჭარბებს თავის მოვალეობებს ეს რატო ხდება იცით ეს იმიტომ ხდება რომ იმან არ იცის საკუთარი ფუნქცია მოვალეობები საქართველოს ძალოვან უწყებებში საკუთარი ფუნქცია მოვალეობების შესრულება არის პრობლემა ეს დანაშაულია აი აქ მაქვს მე საუბარი და ამაზე მაქვს მე წლების მანძილზე საუბარი და რატი იმერლიშვილს ვეთქვი შენი გამზდელი დედა შევეცი რატი რა და შენ მოგიტყან მკვდარი და ცოცხალი აი აქ შემოსვლის გულისთვის შენ წადი ვიზია და ნანუკა შოუს უყურე შენი დედა ეს იმერლიშვილი ეს ჩათლახი ყველამ როიცოდეთ ხიდაშელის ნათესავი და ის გენერალური ინსპექციის უფროსად ყავდა მოყვანილი ეს იმერლიშვილი რომელიც იყო 26 მაისის პროკურორი და ხალხს აწამებდა
და ისე უშვებდა სააკაშვილის დროს ციხეებში და ეს დედამოწყნული მერე ხიდაშელმა დასვა გენერალური ინსპექციის უფროსად და გენერალური ინსპექციის უფროსად დამჯდარი ხიდაშელის დროს და ანადოლიძის დროს ფარავდა საზის გარდანაშაულებს შეიარაღებულ ძალებში და ფილტრავდა საქართველოს შეიარაღებულ ძალებს ბრძოლის უნარიანობისაგან და მიწაში ჩაქონდა ყველაფერი. აი ეს ნაძირალა საქართველოს ყაზარმებში, ხო, სამხედრო ყაზარმებში მეჩეთებს ხსნიდნენ, მეჩეთებს, იმიტომ რომ ტრაქში შეძრებოდნენ ამერიკას იმის გულისთვის, რომ აგერ ჩვენ ჯარებში არიან ვაჰაბისტები, რომლებიც შემდეგ შენ ინტერესებში იბრძოლებენ სირიაში ასადის რეჟიმის წინააღმდეგ. აი ეს დედამოწყნული იმერლიშვილი და ის ხიდაშელი ამათ ხალატი აქვს ქვეყნის წინაშე გაკეთებული არნახული სახის და რატო არ იძიებს ამას ქართული ოცნება? იმიტომ რომ მისი ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის ასეთი ადამიანების თანამდებობებზე დანიშვნა, ჩაბარება ისეთი მნიშვნელოვანი უწყებების, როგორც იყო თავდაცვის სამინისტრო და არ გვინდა ჩვენ ამ რეალობაზე ლაპარაკი, გავექცეთ ამ რეალობას. და მე პაპუაშვილი მივა და გარდაქმნილი სახით რაღაცა შემოგთავაზებს რა. თქვენ იქ სოროში იმალებოდეთ, რამდენი ბიჭი დაღუპეთ ამ მისიებში, ხიდაშელებმა, დოლიძეებმა, ალასანიებმა, იზორიებმა, რამდენი რამე გააკეთეთ ამის გულისთვის, რომ თქვენი მშვიდი ტრაკები ყოფ თქვენი ჯეკით, ბიჭო, თქვენი ჯეკით იმ სამინისტროებში მშვიდად და წყნარად თორა იქ საცოდავი ბიჭები სხვისი ჯარისკაცების მაგივრად მიდიოდნენ იმ ცხელ ზონებში და ასრულებდნენ საბრძოლო ამოცანას. რატო იცი? იმიტომ რომ ბრძანებები ქონდათ ამისი რა. თორე არანაირი სურვილი არ ქონდა ქართულ ჯარისკაცს წასულიყო და ამერიკელი ჯარისკაცის მაგივრად პატრულირება გაეკეთებია ისეთ ცხელ ზონებში, სადაც უეჭველი ან ნაღმი იქნებოდა დადებული, ან ცეცხლი იქნებოდა გახსნილი და რამდენი ბიჭი შეეწირა ამას. საწყალი კორძაია ხელის ზუსტად პოლიტიზირებულმა მმართველმა მოკლა და შემდეგ დაიწყო ამ ამბის გადახვევა და სიცრუის ლაპარაკი და სიცრუის გავრცელება და მერე კაცი მოკვდა ეგრევე გმირია და დავმალოთ ყველაფერი რა. აი ეს არის პრობლემა ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ძალოვანი უწყებების, რომ ჩვენ სიმართლეს ვერ უყურებთ სახეში. იგივე კოჰაბიტაციაც ბიზინა მაშინ მიშათან იყო, რა თქმა უნდა, თავის დროზე დაჟე რჩევებს აძლევდა სააკაშვილს როგორ დაეშალა აქციები და როგორ ეწამებია ხალხი. აი ზუსტად, აი ეს არ არის მარტო პასუხი იმას რა ქვია შალვა პაპუაშვილს. ეხლა მე მინდა რომ უბრალოდ ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე ტომები მიდევს კაცო ამათი გაფუჭებული საქმეების, რაც შეიარაღებულ ძალებში აფუჭეს, ისეთი ბიჭები ყავდათ გამოყრილი, ჯერ წაიყვანდნენ, აუმებდნენ ამ ავღანეთში, ამ ერაყში, ჩამოიყვანდნენ მერე იმაში, რა ქვია, თბილისში და როგორია ეხა ომში ომია, ჩვეულებრივი ომია და 1000 სტრესი და პოსტტრაუმული სინდრომი, ჩემი გამოგონილი კი არაა და ამ ადამიანებს არაფერს არ პატიო და შენ ერთი დისციპლინარული დარღვევა გაქვს, შენ მეორე დისციპლინარული დარღვევა, დისციპლინარული დარღვევა იმაზე კი არ ვამბობ, რომ ვიღაცას ფორმის ტარების წესი ეშლებოდა, არა ადამიანებო რა. ელემენტარული ამ ბიჭებს რაღაცა ამოუვიდოდათ კისერში რა. იქ ან რამე მოხდებოდა ესეთი ან არაფერს არ პატიოდნენ და ჯერ ერთი ფული დაგაკელი, მერე ფული დაგაკელი ხელბა სად მოსულა ისეთვი შენ იმაში რა ქვია შეიარაღებულ ძალებში თუ ნებისმიერი ევროპული ქვეყნის შენ დისციპლინარული სასჯელი გაქვს და ფული უნდა ჩამოგაკლო ხელფასიდან. იქვე დასამარდები როგორც ხელისუფალი კაცო. ეს მარტო ქონდათ ამათ შემოღებული ამათ დაცებს და კოცებს. ერთ საყვედურზე ეს საყვედური პირად საქმეში, მეორე საყვედურზე ფულის დაგლება ხელფასიდან. გინახიათ ბიჭო ესეთი რაღაცა? გინახიათ აი ასეთი მიდგომით დისციპლინის აწევა შეიარაღებულ ძალებში, პატრიოტიზმი არა, პატრიოტიზმის ტოტალური დეფიციტი, სამოქალაქო და სახელმწიფოებრივი აღმზრდელობა არა და ნაცვლად ამისა მე შენ ასე გიქენი, მე შენ ისე გიქენი და შეიარაღებული ძალების კონსპირაციულ მენტალობამდე დაყვანა და მოსპობა და განადგურება. პროჯდება იქ ბატონი პაპუაშვილი შეყვერო შენ კარგად გაიანალიზე ის და ბევრ რამეში კი გამოძვრები და იტყვი იმას რომ ისა რა ქვია ამის დონეზე არ დავალე, ამას პასუხს არ გავცემ, იმას პასუხს არ გავცემ, მაგრამ მალე ისეთ დონეზე დავარდები. მე ჩემი ზურგშექცევისთვის კი არა, სიმართლის ზურგშექცევისთვის. მალე ისეთ დონეზე დავარდები, რომ
შენი ეგრეთ წოდებული კაბინეტიდან გამოსვლის შეგეშინდება. და ეს ის რეალიზმია, რა რეალიზმშიც შენ მიიყვანე და რა თქმა უნდა ერთი ჩვეულებრივი ისახა რა ქვია ლაკია თუქსუსი რა ძველი ქართული სიტყვა არის ტრაკის მწმენდავს ნიშნავს რა მონას როგორ დავარქვევ კაცო ამა მონას შეიძლება თავის დეფინიცია აქ შეიძლება ნების გარეშე იყოს ტყვედ ჩავარდნელი და იძულებაში იყოს თორე მონას შეიძლება ღირსებაც გააჩნდეს ამგეინდან განსხვავებით არ შეიძლება ჩვენ ჰიპოთეტურად ვილაპარაკოთ რაღაცეებზე რა ამიტომ უნდა მიუდგეთ საკითხებს ცოტა სხვანაირად ეხლა მე მინდა რომ დავასრულო ამ პაპუაშვილზე ლაპარაკი ეს პაპუაშვილი ჩემთვის არის პერსონა 0 იმაზე იმიტომ ვილაპარაკე რომ ჯარი გამოიყენე და მივიდა იქ და ტრაგის თამაში დაიწყო და დაუბრუნდე მთავარ საკითხს რაც აუცილებლად უნდა შევხებოდი ეს იყო კომპილაცია ჩვენი ეროვნული საკითხების თამაშით და ბიძინა ივანიშვილის ინტერესებში გაკეთება რა პირველ რიგში ბევრი იტყვის რომ შენ მარტო ცუდს უყურებ ცუდი ხდება და მითო უყურებ ცუდს რა ეს ერთი მერე მეორე მინდა და მივესალმები აქედან და მოხარული ვარ ძალიან რომ დაბრუნდება საქართველოში მე-10 საუკუნის ჰაგიოგრაფიული კალიგრაფიის ნიმუში ივანე ზოსიმესი ვინც არ იცოდა კიდე ერთხელ ვიტყვი რომ ეს ნამუშევა ეს პიროვნება არის კებაიდადებაი ქართულისა ენისაი შემქმნელი და სინაის მთაზე წლების მანძილზე მოღვაწეობდა ისა ქართველი ბერი იმ სინაის მთაზე და იმ პალესტინაში და იმ იერუსალიმში რომელიც არც ერთი ტაძარი საქართველოში დაბრუნებული არა ეს სირცხვილი საპატრიარქოსი ხო და ჩვენი ხელისუფლების ერთად ნუ ფაქტია რომ ეს ბიძინა ივანიშვილმა იყიდა ეს ყველაფერი მაგრამ საზოგადოების ფართო მასებმა არის ის რეალობა რაში მდგომარეობს ფაქტს როგორც ასეთი მისი საქართველოს ამ წიგნის საქართველოში დაბრუნებას რო არ მივესალმო მოღალატე უნდა ვიყო ჩემი ქვეყნის მაგრამ არა აქ ჩემთვის მნიშვნელობა მაგას ვინ ჩამოიტან საქართველოში მე მიხარია ის რომ საქართველოში ჩამოდის და მიხარია ძალიან გახარებული ვარ ხარა შეეხება რეალობას ამ მდგომარეობის როგორ და რანაირი მოტივებით რა დროს ბიძინა ივანიშვილის სახე არის დანგრეული, დაფშვნილი, პოლიტიკური ვიზაჟი მისი რეაბილიტაციას არ ექვემდებარება და კრისტის აუქციონი, სადაც ეს წიგნი გაიყიდა, ვინც არ იცით ეს რა, 1999 წლიდან იმყოფება ბიძინა ივანიშვილის მეგობრის ფრანსუა პინოს ხელში. მისი პირადი საკუთრებაა ეს ყველაფერი და ეს ის ფრანსუა პინოა, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ულოცავდა საქართველოში დიდ დემოკრატიას. ცნობისთვის ისე რომ იცოდეთ რა როგორ ხდება ეს პოლიტიკური კომპილაციები. მეორე რა არის იცით საზოგადოების აზრის განწყობა რა თქმა უნდა იყო კრიტიკული და იქნებოდა კრიტიკული, როდესაც ყველამ შეხედა, რომ ეს წიგნი იყიდება და ეს იყო ხელოვნურად მოწყობილი იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილის თავისი ქველმოქმედის სახე გამოეჩინა და ეთქვა, რომ აი რამხელა კაცია, ბიჭო, აგერ წიგნი იყიდა, ამდენი ხანი რომ საქართველოში არ იყო და მოაგდა, პატრიოტია რა, აპრიორი პატრიოტია. 1 მილიონი გირვანკა გადაიხადა და შენ როგორ ეთქვი ახლა ბიძინას, რომ არ არის ეს პატრიოტი კაცი. აი ბრიყვების გასაგონად ვიტყვი ვინც ვერ გარკვეულა საერთოდ რეალობაში ხო ჩემო კარგებო რა ჩემო ოქროებო ყაზრეთში ერთ მაღაროში ერთი ბურღის ჩარტყმით ამოვა მაგდენი რაც ბიძინამ გადაიხადა მაგ წინგში და ამოიღებს როგორმე საქართველოს ტყავზე ესა პასუხი და არსებობს კიდე ამ ყველაფრის მეორენაირი პასუხი კულტურის სპორტის და რაღაცა ჩემიყლის სამინისტრო რო აქვს შექმნილი და ის მახინჯი ქალი იწულუკიანი უზით იქ ხო ვისვამ ესეთ კითხოს, რატო იმ კულტურის სამინისტრომ არ გადაიხადა ეს ფული? აი ძალიან მარტივი შეკითხვა არის, ხო? პასუხი არის ასეთი, კულტურის სამინისტროს რო გადაეხადა ეს ფული, მე ბიძინა ვეღარ იქნებოდა ეგრეთ წოდებული ფსევდო ექვთიმე. და ამიტომ ჯობია რომ ხალხი იყოს ბიძინა ივანიშვილის მადლიერი, ვიდრე სახელმწიფოებრივად იყოს მისი სახელმწიფოს მადლიერი, რომელსაც უხდის თავის შემოსავლო გადასახადებს და ავალდებულებს საკუთარი მორალისა და საკუთარი ისტორიის დაცვაში. ჩვენ ქართველები რაღაცნაირად ჩვენი მენტალიტეტი შეაჩვიეს იმას, რომ ვიღაცაზე უნდა ვიყოთ დამოკიდებული, ვიღაცაზე უნდა ვიყოთ მადლიერი. რატო უნდა ვიყო ბიძინა ივანიშვილის მადლიერი? რატო არ გადაიხადა საქართველოს სახელმწიფო მესტანხა? რატომ არ იყო ამ ყველაფერში ჩართული ჩვეულებრივ ის სახელმწიფო ინსტიტუციები, ვინც ვალდებულია დაიცვას? როგორ ჩემო კარგო? აი მიწერე ნაგერა გიორგი 1 საათში ამოაქვთ ოქრო მაგაზე მეტიო. აი და ეს ოქრო
ვინც არის ის მიდის რუსეთში, იყიდება რუსეთში, რუსეთი აზის საქართველოში ქართულ ოქროს, ისე როგორც ქართულ მადნეულს აზის სხვა ქვეყნები, მიშიაკის ქარხნებია, სხვადასხვა ბუნებრივი წიაღისეული, სად მიდის ეს ყველაფერი? სად ქრება ეს ყველაფერი, ჩემო უგროებო, მიდის და ქრება სად იცით? ბიძინა ივანიშვილის ჯიბეში, იმიტომ რომ საქართველოს აღარ არის სახელმწიფო. აღარც არასდროს არ ყოფილა. იცით სად მიდის? აი ამ კლანის ჯიბეში მიდის ყველაფერი რა. ეს არის შპს ორგანიზაცია, ყველა ქვეყანა. მოტყუებული ხალხი ვარ ჩვენ. ასე რამ გაგაბოროტა ბიჭო. აი გიო გ წერტილი მიწერს ამას. სიმართლის თქმა, რომ სიცრუე დითვლება ეხა და დანაშაულად ითვლება ეხა და 66 სონეტს რო დაემგვარა შექსპირისას დღევანდელი ჩვენი რეალობა ქართველებისა, აი ამან გამაბოროტა ჩემო კარგო, თუ ამას სიბოროტე ქვია სიმართლის თქმას და ეხა რა გითხრა, აგერ მიწერს ната на русском как-нибудь можно да не можно надо научиться грузинскому чтобы послушать и понимать о чем речь. А то я по-французски тоже говорю и по-немецки тоже, но у меня желания нету, чтобы на русском вам, чтобы все это объяснить. Потому что попытайтесь научиться грузинский, если вы слушаете передачу на грузинском. А если იქნება სწორი რა, ჩემო კარგო. ხო და რა მინდა იცი რო გითხრა, რამ გამაბოროტა, იმამ გამაბოროტა, რომ ჩემი ერი მოკლეს. თუ ამას გაბოროტება ქვია, მე მაშინ ბოროტი ადამიანი ვარ და სიკეთეს გიკეთებს ივანიშვილი, სიკეთეს გიკეთებს პაპუაშვილი, სიკეთეს გიკეთებს სააკაშვილი, სიკეთეს გაგიკეთებს კიდე ესეთი მესამე ნაგავი, რომელსაც მოიყვანდა დასვა მამის მერე და სიკეთით იქნები შეპყრობილი, როდესაც შენ ქვეყანაში შენი ფეხის დასადები არ იქნება. და დაარქვი ამას სიკეთის კეთება. იმიტომ რომ მალე საქართველოში ქართველი აღარ დარჩება უახლოეს მომავალში ასეთი მიმართულებით ამათი განზრახვა არის რომ საქართველო მოსპონ განეიტრალონ ქართული ემოციიდან, ქართული ძალიდან და დარჩეს მხოლოდ დეკორატიულ ხელოვნებად ქართული კულტურა, ქართული ცეკვა, ქართული მხატვრობა, ქართული ჰაგეოგრაფია და ასე შემდეგ. და ვიღაცა რომ მოვა, მე ოდესღაც აქ რაღაც ქართველები იყვნენ, როგორც შუმერები იყვნენ. და ანახებთ მუზეუმებში ამ ყველაფერს და დასრულდება ამითი ყველაფერი. და რა პრობლემაა, თუ მოსახლეობას ექნება პრობლემა და გადინება და არ იქნება შობადობა და გარდაცვალებადობა, უკვე აღემატება შობადობას, მე აგერ ჩინეთი სტრატეგიულ პარტნიორობაში ვარ თურმე უკვე და ჩამოასახლებენ ერთ სოფელს, 17 მილიონი ცხოვრობს, თუ არ ვწდები ყველაზე პატარა სოფელში, ჩამოასახლებენ და მიწა კარგია, ნაყოფიერია, თაცა, ზღვაცა, უდაბნოცა ჩვენ ქვეყანაში და ალპური ზონაც არის და მე ჩინელები მოაწყობენ ამ ყველაფერს და კოცები ჩაატარებენ არჩევნებს და ჩინელებში გაიმარჯვებენ როგორც ყოველთვის და ეკნებათ ეგეთი მართლობა რა. ეს არის პერსპექტივა ჩვენი პოლიტიკური თანაცხოვრებისა და ყოფის და თუ შეიძლება ნუ გავექცევით რა ამ რეალობას რა. აი კარგი როცა ხდება მაგაში ცუდის დანახვაო როგორ შეგიძლიაო ბატონო დავითო. რა ვქნა ძამია გიო აღუნიშნე ის რომ წიგნი დაბრუნდება საქართველოში ეს არის კარგი, ძალიან კარგი, მაგრამ ხო არ შემიძლია რომ ვიყო თვალთმაქსი. ხო არ შემიძლია მაგალითად რომ ვთქვა ის რომ ამ ყველაფრის მიღმა უკან არის ანგარება და თუ ამ წიგნის დაბრუნება იყო ასეთი ბიზნესთვის ნომერი პირველი ამოცანა აქამდე შეეძლო. და ვალდებულება იყო კულტურის სამინისტროსი ეს გაეკეთებია, მაგრამ გეუბნები რა, ბიზინა უნდა გამხდარიყო 16 თაყაიშვილი და მე ვერ ვიღებ ბიზინას 16 თაყაიშვილად, იმიტომ რომ ანგარებიანი კაცია და სიყალბე არის სიყალბე და სიძვა არ არის სიყვარული და ეშმაკი კიდე ღმერთი ვერ იქნება. ძალიან მარტივად გიპასუხეთ, თორე ვინოხერი როცა ვერ უყურებ კაცის სიკეთეს, ეს არის ბოროტება. და უმადურება არის ყველაზე დიდი ცოდვა, გეთანხმები მაგაში, იმიტომ უმადურებამ თვით ანგელოზი ეშმაკად გადააქცია. ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ესეთი ლავირებული სიტყვები, რომელიც ექვემდებარება მხოლოდ და მხოლოდ ესე ბელესტრისტულ შედარებებს. ახლა როგორ აგიხსნა შენ მე ეს თუ ეს შენ არ იგზენი, თუ შენ ტყავზე არ გაიარე, თუ შენ არ იცი რასთან აქვს საქმე. შენ ეთყობა ძმაო, მართლა სხვა რეალში ცხოვრობ, შენ არ ახარ იმ რეალობის წევრი, სადაც ვეტერანი შვიდლარ
იმას იღებს შემოსავალს და მე დაამადლიან რომ 100 ლარამდე გაუზდიან და თუ დაიწყებს მუშაობას იმას დაკარგავს. შენ ეთყობა იმ რეალიის წევრი არ ახარ, სადაც პენსიონერი 200 ლარს იღებს. შენ შეიძლება შემედავა 7 ლარი დაუმატესო და რა ვიცი ძმაო, შენ ეთყობა სხვა თვალთახედიდან ცხოვრობ, ან სხვა გავალებები გაქვს და არის ახლა შენზე კონკრეტულად კი არ ვლაპარაკობ, შენაირი მენტალიტეტის ადამიანები, რომლებიც დაობენ სიმართლისა და ტყუილის რაობაში, აბსოლუტურად უგულებელ ყოფენ იმ რეალობას, რაც შექმნილია ჩვენს მდგომარეობაში რა. თორე წესიერ ქვეყანაში რატო ხდება სახელმწიფოები იცი ძლიერი? სახელმწიფოებში ადამიანები აკეთებენ თავის საქმის კეთებაში რა შედის იცი? ჯარისკაცი აკეთებს ჯარისკაცის საქმეს. პოლიციელის საქმეს, მეურნის საქმეს აკეთებს. ხო, მუშა მიწყივ, მუშაკობდეს, მეომარი გულოვნობდეს. ხო, გაგიგონი თუ არ გაგიგონია ეს? არ არის შეიძლება პრიორიტეტული შენთვის ვეფხვის ტყაოსნის მორალი, მაგრამ იმაში სიბრძნე რატო არის იცი მოცემული? იმიტომ რომ იმ ყოფით უნდა განვითარებოდით, მაგრამ ვერ განვითარდით ჩვენი ყოფით. და დარჩა მარტო წიგნებზე ეს ეგრეთ წოდებული სიმდიდრე ჩვენი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში იყიდება და უამრავი იყიდება და ხელიდან ხელში გადადის, მაგრამ ბიზინა ივანიშვილს ეს ყველაფერი არ შეუძენია და არ ჩამოუტანია იმის გულისთვის, რომ ქართველი და ის კაცი მენტალურად ქართველიც არ არის. ჩემო კარგებო, ივანიშვილი არ არის მენტალურად ქართველი, მაგას ქართულად საუბარიც კი უჭირს. მაგრამ ამას რო ვამბობ, იმას კი არ ვამბობ, რომ სააკაშვილია უკეთესი თქვა. და საერთოდ ჩემი ბრძოლის არსი რაში მდგომარეობს, იცი? ჩემი ბრძოლის არსი მდგომარეობს იმაში, რომ ნებისმიერ შემთხვევაში საზოგადოებრივი ცნობიერება გაიზარდოს. ძალა იგრძნოს თვითონ ერმა, ქართველმა ერმა იგრძნოს ხელში. აი რაში მდგომარეობს ჩემი ბრძოლის არსი. და თუ სამოქალაქო საზოგადოება გაიზრდება, ექნება შეგნება სახელმწიფოებრივი, ექნება ძალა სახელმწიფოებრივი, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ხელისუფალს უკარნახებს თავის პოლიტიკას, ინტერესებს უკარნახებს თავის ინტერესებს, როდესაც უკვე წარმომადგენელი ეყოლება ხელისუფლებაში საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე ქართულ საზოგადოებას, მაშინ ჩვენ არ მივიღებთ თამაშს სახელმწიფო ინსტიტუტებით, არ მივიღებთ ისეთი ხალხით თამაშს, რომელიც თავის საქმეს აკეთებს. ჩვენ არ მოვწყვიტავთ უბრალო ადამიანებს, ჯარისკაცებს, პოლიციელებს, მიწათმოქმედებს იმისთვის, რომ პოლიტიკა აკეთონ. და როცა ეს არ მოხდება, მაშინ შეიქმნება დოულად. ეხლა როგორ გითხრა, ეს არის სახელმწიფოებრივი ანაბანა. შენ შეიძლება ეს არ გესმის, ან არ გსურს რომ გაიგო, მაგრამ ეს არ ცვლის იმ რეალობას, რომელიც ჩვენ ქართველებს გვაქვს ყოველდღიურობაში. ამიტომ ამ მდგომარეობამდე მივდივართ და მივალთ ყოველთვის. არანაირი არჩევნები საქართველოში შედეგს არ მოიტანს. საქართველოში საჭიროა ნაციონალურ მოტივებზე სოციალური რევოლუციის გაკეთება, რომელსაც ნანუკა ჟორჟოლიანის ხაჭაპურით ვერ გააკეთებ და არ გააკეთებ. თუ გააკეთებ, მიიღებ შესაკრებთა გადაადგილებით ჯამის არცვლილებას და დაიბრუნებ ნაციონალურ მოძრაობას. უბრალო ხალხის მიერ არის ყველაფერი ასაღები, მაგრამ მთელი უბედურება რა არის პოტენციალი ამის გამკეთებლისა დღეს არ იმყოფება საქართველოში. უკაცრავად ერთი წუთით უამრავი ადამიანი არის გადინებული, 2.800.000 კაცი არის გადინებული და პრობლემას წარმოშობს ზუსტად ეს მდგომარეობა და მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ უამრავი ადამიანი გადინებული როა ეს ქმნის პრობლემას. აი ამის თქვა მინდა ჩემო კარგებო. ამ მინდოდა სხვა თემაზე მელაპარაკა, მაგრამ იმდენად მე ვიფიქრე, რომ საკმარისია ეს ორი საკითხი, ორი მოღალატეობრივი საკითხი, თამაში საკუთარი ჯარით და თამაში შენი ისტორიით და წარსულით და მისი პოლიტიკაში მობრუნება. აი გეტყვით ახლა რა, აი მესამე თემა რაც მინდოდა მე თქვა რა. მსოფლიო გეოპოლიტიკურ ოქტაგონზე მნიშვნელოვანი რა ხდება მომენტი, როდესაც იდეოლოგიური მიმართულება იცვლება რა. ძალიან რთულია ახლა კოცები დასულები არიან ერთმანეთის საწოლში რა ხდება ამის განხილვაზე და ხა სოკრატემ თავის დროზე თუ პლატონმა ზუსტად ვერ გეტყვით, ვერ დავიჩემებ, თქვა რომ ძლიერი გონება განიხილავს იდეებს, საშუალო გონება განიხილავს სუსტი გონება ადამიანებს, ხო? კოცები არიან აი ამ დონეზე დასული, ჭორიკნების დონეზე არიან დასული და ახლა ძალიან რთულია ესე დეტალებში ჩავიზირო, მაგრამ ფაქტი გლობალური პროცესის არის რა, იცი?
იცვლება სოფლიოში იდეოლოგიური მიმართულებები და ძლიერდება ნაციონალიზმი. არა ნაციზმი, ნაციზმი სხვა არის. ნაციონალიზმი. და ამ ნაციონალიზმში კოცებს უნდათ რომ შეიცვალონ სახე და ახლა თქვენ რომ არიან ესენი ეროვნულები და გამოვიდნენ ნაციონალისტური მოტივებით. მაგრამ ეს ასე არ გამოვა. რატო? იმიტომ რომ პოლიტპატიმარი ყავს აგერ დათო კუტალაძე ჩასმული ციხეში არაფრის გულისთვის. აი, რაშია საქმე. მიიღე ანტიდისკრიმინაციული კანონი ქვეყანაში და დიდი დირკა გააკეთე და უძვრებოდი ტრაქში იმის გულისთვის იმ სახელმწიფოებს, რომ თურმე შენს აქ თავისი იდეა გქონდა. ახლა უკვე ლაპარაკი შეცვალე და ახლა უკვე სხვანაირად დაიწყე. ამდენი პოლიტიკური დევნილი ყავართ აგერ ჩემი სახით. ესე არ გამოვა, კაცო. თქვენი უტრაკობის გამო კაცი დაიჭირეთ. იქ არ მინდა ხა იმ თემებზე დეტალურად ვილაპარაკო რა დავით გარეჩთან და ციხეში რო ვერ ჩასვით საგიჟეში გავუშვით პატრიოტი კაცი. ხო, როგორ გინდა თქვენი ლაპარაკოთ რომ ნაციონალისტები ხართ? არა, ნაცისტები ხართ. ნაციზმი კიდე ნაციზმის თავში რაც იხარშებოდა იდეოლოგიურად ხართ თქვენ ბიჭო ფულზე გაყიდულები ხართ მაგის დედავატირი. და ეხლა ცდილობენ კოცები შეიცვალონ ობლიგი სახე და დაირქვან ისა რა ქვია ტიპის ისა რომ აი ესენი პატრიოტები და ეხლა ილაპარაკეს ამაზე რომ თურმე ტელევიზორში რამე რო გამოვა სექსუალური ამას აკრძალავს კანონი და ის ბერა ივანიშვილის რო საყვარელი ტრანსვესტიტი ყავდა და გადაცემა მიყავდა ცნობილი მეტრაკის ვასილ რაღაცა ჩემი ფეხებაშვილი რო იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის უფროსი ის დაავიწყდა ბერა ივანიშვილს და ბიძინას და ეხლა არ არის ის ცნობილი ტრანსვესტიტი რაღაცა მთავარი მიმართულება ქართული ოცნების და მისი რა ქვია ივანიშვილების ოჯახის ახლა გახდა ოჯახი წმინდა არ შეიძლება თამაში სიყალბე არ შეიძლება მე სიყალბეს ერთადერთი რაღაცა რასაც ვგმობ ყველა იდეაში არის სიყალბე რა კლასიკური გაგებით მასე თუ შევხედავთ ილიაზე ამბობდნენ რომ იყო ლიბერალი და როგორი ლიბერალი იყო წმინდანად შერაცხა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ არ შეიძლება ესეთი აზროვნების ადამიანი იყოს საქართველოს მტერი მაგრამ ის რაც არაშენ გენშია არაშენ სულში არაშენ ტრადიციაშია ამას ვერ დაარქმევ ვერ მიაკერებ იდეას და ვერ დაარქმევ სახელმწიფოებრივი მართვის იდეოლოგიას შემდგომ გამოხვიდი აქედან გინდა კონსერვატორი იყავი ისეთი გაგებით ესენი რო არიან აი ლევან ვასაძეები და ისინი ტიპებმა ისინი რომ მოიწყვეს რა ქვია ბიუროები რომ მოიწყვეს და სკოლაში მაგის სკოლაში რო ისწავლო თურმე $10,000 ჭირდება ერთ თვეში რომ საიდან უნდა მიიტანოს ვიდრე ქართველმა კაცმა პატიოსანმა იქ $10,000 მას თვეში და სასულიერო პირებად ჯახმაიძე მოიწვია იდეოლოგად და ფულს აძლევს იქ აჭმევს და მე მის პოლიტიკურ აქციებზე დაყავს ასე მაკურთხებელი ხელი ჯიპიდან რო აკურთხოს ხალხი ესაა კონსერვატორიზმი და ესაა კონსერვატიული მორალი როგორ მინდა გითხრათ ეს არის სწორი ეს არ არის სწორი ეს არც კონსერვატორობა და იქეთ რო გადავხედოთ ბერძენიშვილები და ჩატლახები რასაც იტყობენ არც ის არ არის ლიბერალიზმი საქართველოში ვერ გარკვეულა ორ დაპირისპირებულ ოქტაგონზე პოლუსზე მყოფი ადამიანები რა იდეას განეკუთვნებიან მათ ჭირდებათ უბრალოდ საშუალება იმის გულისთვის რომ გამოიყენონ ბრძოლისთვის და ნებისმიერ ტყავში შევლიან ოღონ იყვნენ მდინარის ზედაპირზე იქნებიან ეს პოლიტიკურ განცდაში მყოფი ადამიანები თუ იქნებიან სამოქალაქო სივრცეში მყოფი ადამიანები რომ რამღაცნაირად მიწვდნენ სარჩო საბადებელს ქვეყანაში რომ არსებობდეს რეალური დასაქმების პროგრამა სახელმწიფოს მიერ ძალიან ბევრი ადამიანი შეწყვეტდა ლაყაფს და მიყოფდა და პოლიტიკურ გარჩევადობას და ვიღაცის ხელში რაღაცა გამოყენების ელემენტად ყოფნას და გახდებოდა მიმართულების საკუთარი ცხოვრების ბატონ-პატრონი ესეთი პროგრამა არ არსებობს ქვეყანაში სახელმწიფო არ განაპირობებს ამას გამარჯობა მე რუსი ვარ გენაცვალე ჯიგარო თუ რუსი ხარ როგორ შეიძლება რომ ადამიანი განკიცხო იმის გულისთვის რომ რუსია მე ძალიან მიყვარს დოსტოევსკი ტოლსტოი პუშკინი გოგოლი და რა მე რუსი რო ხარ ჩემთვის ეს არ წარმოადგენს ზიზღის საბაბს ძალიან ბევრი შერეული ოჯახებია ქართულ რუსული და მე რა მათ არ აქვს უფლება არსებობის საქართველოში
მე შეიძლება არ მომწონდეს ის პოლიტიკა რუსული, რამაც ჩვენ შეიძლება ამ მდგომარეობაში ჩაგვაგდოს. კიდე უახლოეს მომავალში ან ჩაგვაგდო აქამდე ისტორიულად, მაგრამ მე უბრალო ადამიანებთან რა ხელი და რა საქმე მაქვს. ისეთი ზიზღით არ მიყვარს თურქეთი, რაც გააკეთა ჩემი ქვეყნის წინააღმდეგ და ოკუპირებული აქვს ჩემი ზონა. მაგრამ ეს ხო არ არის მოტივი იმისი დღეს მე ეს გავხადო ომის ახალ საბაბად. ჩემი გადმოსახედიდან მე ახლა აქ გეოპოლიტიკურ თემას არ შემოვიყვან, მაგრამ ზოგადად გეტყვით რა ჩემ შეხედულებას რა, როგორი პოლიტიკა უნდა ქონოდა საქართველოს. საქართველოს უნდა ქონოდა ნეიტრალური პოლიტიკა. საქართველოს უნდა ქონოდა მკაფიოდ ჩამოყალიბებული საკუთარი განვითარების პოლიტიკა. ჩვენ უნდა შევძლოთ ლაბარაკი რუსებთანაც, უნდა შევძლოთ ლაბარაკი ამერიკელებთანაც, უნდა შევძლოთ ევროპელებთანაც. იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით ისეთ გეოპოლიტიკურ ზონაში, ჩვენ სხვანაირი საკუთრებითი უფლება არ გაგვაჩნია. ყველაფერი უნდა შეგვძლებოდა ჩვენ ხელისუფლებას, ჩვენ რა, ამ განდონებს ვინ ზიან იქ, რომ საკუთარი სარგებელი მოეტანა ხალხისთვის, ჩვენ ახლა უნდა ვიყოთ აყვავებული ზონა. ჩვენთან უნდა მოისწრაფოდეს ხალხი, ჩვენ უნდა ყოფილიყავით კავკასიის მარგალიტი. მაგრამ სამაგიეროდ რა ჩვენ აი ეს კოცებმა ვერ გაუძლეს ცდუნებებს და ხან იქეთ მიეხალნენ, ხან იქეთ მოდი ძმაო. მე ასეთი რეფერენდუმის გაკეთების ტრაკისით შეეშინდათ, რომ ხალხს დაკითხოდნენ სინამდვილეში რა უნდათ. იმიტომ რომ როგორც ვილაპარაკე სახელმწიფოებრივად არ მიიტანეს ეს ფაქტები. ქვეყანაში სიმართლეს ვერ იტყვი, დანაშაულად ითვლება ვიღაცის ინტერესში თუ არ დააჯინე და ესეთი მოდელი რო შექმნილიყო თვითარსებობისა და შიდა სუბსიდირების მოვიდეს რუსმა დახარჯოს საქართველოში რა პრობლემა არის? აგერ საფრანგეთში არის ესეთი კურორტი კურშაველი, იქ რუსები არ ჩამოდიან, სეზონი ვარდება. როგორ არ შეიძლება? როგორ არ შეიძლება? ყველაფერით შეიძლება. და არ ყვიონ იმ დიდმა ქვეყნებმა პოლიტიკა მასთან მიმართებაში და შენ როგორც ასეთი დაგმე საერთაშორისო დონეზე ყველანაირი ძალადობა, ყველანაირი ოკუპაცია, მაგრამ შენ არ გახდე ომის მონაწილე. და არა ისე როგორც კოცები ამბობენ, იცი ამას იმიტომ ვაკეთებთ, რომ ომში არ გვინდა ჩავერთოთ. ეს მარაზმია. ეს არის რაღაცა აი როგორ იცი 500 კილოიანი ხარი რო ამოაფარო იმას 20 დიამეტრის ხეს რა. ეს არ გამოვა, ეს არ არის, ეს არ ხდება. თან იქაც გინდა იყო, აქაც გინდა იყო, ჩიჩიაც გინდა კონდეს, ბაბაც გინდა, ასე არ არის. და ასე ხდება მაშინ, როდესაც დობა არ არის მოსახლეობის საკუთარი ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ ეს ხალხი, ვინც ახლა არის, ისინი არ არის რეალობაში არჩეული, რეალური საზოგადოების, ქართველი ერის საზოგადოების არჩეული არ არის, ესენი არის მოპარული კვოტებით გაყოფილი. სად ხდება არჩევნები? ხალხთან სად მოდის ეს არჩევანი? არ არის ეს რეალურად არჩევანი ხო არ არის? დისიდენტი როცა ხარ, შენი ქვეყნის გულიდან როცა წამოხვალ, იცი შენ ქვეყანას რა უჭირს, შენ ხალხს რა უჭირს, შენ საზოგადოებას რა ტკივა, იმ შემთხვევაში ნამდვილად გენდობა შენ საზოგადოების ფართო მასები და გიგებს. და ესმის შენი გადაწყვეტილების, იმიტომ გიცნობს. თუ შენ ისეთი პრეზიდენტი ხარ, შენი ხალხის როგორც ურუგვაის ხავდა ხოსე მუხიკა. იდეების გულისთვის რო ხარ ნაბრძოლი, ციხეში რო ხარ შენი ხალხის თავისუფლების გულისთვის ნაბრძოლი, თუ ამას მოიტანს სიტუაცია ხა მე ვიღაცაზე ნელსონ მანდელა იყავი თქვა ხო არ ეუბნები რა. არის რა რაღაცა სტანდარტები არსებობს და არ შეიძლება ამ სტანდარტებს გაიქცე კაცი. ამიტომ ლაპარაკობ მე ამას იმას რომ დახშული გონება მოიშოროს ყველამ და არ შეიძლება რაღაცა პროცესები ან დავაჩქაროთ, ან გავაღვივოთ, ან გავაუბედუროთ, ან მართლა ტიტუშკებად ვიქცეთ ვიღაცეების რაღაცეების გასახარად რა. დიდი აღმშენებლობა იწყება სწორი პოლიტიკით და თანმიმდევრული პოლიტიკით თუ არა. საქართველოს რო იმის უნარი არა აქვს, პორტი ააშენოს, გასაგებია. ამას უნდა წესით უნდა კონდეს. იმიტომ რომ საქართველოში ძალიან სერიოზული საინჟინრო სკოლები იყო. მანქანათმშენებლობის საინჟინრო მიმართულებები იყო, სერიოზული თავები არის ფიზიკის, მათემატიკის მიმართულებით, გეომეტრიის, გეოდეზიის მიმართულებით, გენიოსები ყავს. ხალხო, სად გავყარეთ ეს ადამიანები, რატო დავანგრიეთ ეს უნივერსიტეტები, რატო მოვსვეთ განათლება? როგორ შეიძლება ყორში ამ რო გააკეთა, ყორშია დიდად კი არ მეხატება, გულზე ნაძირალა, მაგრამ ის რაც გააკეთა, სიმართლე გააკეთა, ერთი ზარით რო გამოავლინა და გახადა ღარიბაშვილი მეცნიერებათა აკადემიის თავმჯდომარე და აკადემიკოსი. აი ეს არის პრობლემა. ეს არის პრობლემა. არ ვიცი
ბატონო გიორგი, მე ვერ ვკითხულობ თქვენს ყველა ემას მესიჯს და მომიტევეთ ახლა რო ვერ გიპასუხოთ შეიძლება მე მომიტევეთ თქვენ, მაგრამ მე სანამდე დავასრულებ ჩემ გამოცდას გამოსვლას უფრო სწორად ხო მინდა კიდევ ერთხელ გავაკეთო აქცენტი რაზე რა პატრიოტიზმის ნაკლებობაზე სისტემურ პრობლემებზე და ქართული ენის მიზანმიმართულ მტრობაზე. აი ეს აღინიშნება საქართველოში ძალიან სერიოზულად. და თუ გნებავთ რომ ჩემი აზრი კიდევ ერთხელ იცოდეთ ბიზინა ივანიშვილზე, მის გუნდზე, ნაციონალურ მოძრაობაზე და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, სანქციები მათთვის ევროპაში კი არა საკუთარი ხალხიდან უნდა დაწესდეს. და უნდა გამოვიდეს საზოგადოება იმიდან, რომ 4 წელი ვიღაცას ანტიითმინოს და იტანოს და ასე მიუღებელია რა. ახლა ჩემთვის მაგალითად მიუღებელია როგორი ადამიანები, იცი? ქართული ოცნების ვითომ ოპოზიციური ტიპები, როგორც არის იაგო ხვიჩია. ეს ხო თავიდან ბოლომდე შექმნილია სახელმწიფო უშიშროების სამსახური. თუ მაგალითად შემეკითხებოდით, ვინ იყო თანამედროვეობის იუდა, დაგიდებდით ამ ადამიანზე ხელს. კაცმა, რომელმაც კლასიკურად გაყიდა ნაცები, ყოფილმა ნაცმა გადმოსახლდა ბიზინა ივანიშვილის ჯიბეში და აგრძელებს თანამედროვე ხო ნაცები საზიზღრები, მაგრამ მოღალატე არც ერთ სიტუაციაში არ შეიძლება იქნას განხილული როგორც მისაღები ელემენტი და თამაშობს აი ამ სისაზიზღრით პარლამენტარი გახედეს, მისცეს იმუნიტეტი და აი ამის მოთმენა უწევს ქართულ საზოგადოებას დაჯდება ეს და ის მეორე ვახტანგ ვიღაცა ფალოს რო უგავს თავი ხო და დაჯდება და წამლავს ყოველდღე ამ საცოდავ ადამიანებს. ეს არის რთული, ეს ძალიან რთული არის ამის დანახვა და აღქმა და მიღება და გადახარშვა ძალიან რთულია. ამას უყურებს ფართო საზოგადოება. და ეს ტიპი დარბის პარლამენტის წევრი და ეუბნება, რომ აი თუ შეტეხვა გინდოდათ პარლამენტის კარისო, რატო მარჯვენა ფრთის მაგივრათო მარცხენა ფრთიდან არ შეტეხებო, მაგრამ აიციო რა თქვენ შემოწმება არ გინდოდათო და აი ასე იქცევა პარლამენტის წევრი ხალხო. და საქართველოს პარლამენტარიზმი დასულია რანაირ დონეზე, იცი? დედის გინების დონეზე, ზალადობის დონეზე. როგორ გინდა ახლა პოლიციელი რო ხარ ქვეყანაში მიხვიდე და ვიღაცას უთხრა რაღაცა არ მოგეწონა, შეურაცხყოფა მოგაყენა და ხელი დაარტყა. ბიჭო, არ დაისმევა კითხვა ესეთი? მე თუ მსჯი შენ ხელის გაღების გულისთვის, აგერ გუშინ წინ პარლამენტში არჩეი ჯოელისაშვილმა, ის ცალკე დიდი პრობლემაა ჩვენი საზოგადოების. ხელი უთხრა თავში მეორე მამუკა მდინარაძეს, ის კაი გამოყლებებულია ის. ხო და ისინი იქ რა სანქცია მიიღეთ სამართლებრივი ძალადობა რო ტელევიზიით გადმოიცა, პლუს ტელევიზიით გადმოიცა და მოდიხარ და მე გაღიზიანებულ კაცს რაღაცის გულისთვის იმდენი ზუსტად ეკვივალენტური ქმედების გამო ციხეში მიშვებ. მე შენ ამის გულისთვის შეკითხვას არ დაგისვამ, როცა შენ ახალისებ ასეთ სისაზიზღრეს ტელევიზიით, როცა შენ ხარ გადმომდები ამ ჭუჭყის ტელევიზიით და მე მოდიხარ ჩემთან და მეუბნები რომ არა, იცი რა, აი შენ გსჯი, მაგრამ იმას ვერ დავსჯი, იმიტომ ის პარლამენტის წევრია. და იმას იმუნიტეტი იცავს. მე ის რატომ მომყავს პარლამენტში, იცი? იმიტომ რომ შექმნას კანონი, რომელიც ჩვენ თანაბარს გაგვხდის. აი მაგალითად, შედარებითობა რა არის, ხო? ფრანგული მდგომარეობის ჩვენი ერთიანობა, სახელმწიფოს თანასწორობა არის სახელმწიფო იდეის ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დევიზი. თანასწორობა, ძმობა და თავისუფლება. და საქართველოში ძმობა ერთობაშია, მიგიწერია, ძალა ერთობაშია, მიგიწერია იქ და ძმობაზე და იმაზე და რა სახელმწიფო დევიზია ლაპარაკი, როცა საკანონმდებლო ორგანოში ისეთი რაღაცა ხდება, აფრიკულ ტომში ეგეთი რაღაცა არ მოხდება, კაცო. აფრიკულ ტომებს შორის უფრო დიდი გაგება, უფრო დიდი ურთიერთობაა და რაღაცა, ვიდრე ამას თქვენ ჩადიხართ, ვიდრე ამას თქვენ აკეთებთ და პროსტო როგორ გინდა ჩვეულებრივ მოქალაქეს მოთხოვო კანონის და წესრიგის და კულტურის დაცვა, როცა შენ ახარ უკულტურო კანონმდებელი და როგორ ცირკებს ქმნით და როგორ რას აჩვენებთ ამას პირდაპირ ეთერში. და ვიღაცა მერე გამოვა და მეტყვის, რომ ისა შენი ბილდსიტყვაობა ჩვენთვის მიუღებელი. არც ერთ ბილდსიტყვაობას არ მივესალმები, მაგრამ მე მაგალითად ნერვი არ მყოფნის, აი გულახდილად გეტყვით. მე ცალკე ჩემი პრობლემები მაქვს, მტკივა ის, რომ როგორც ადამიანმა
დევნილი ვარ ჩემი ქვეყნიდან და მამის საფლავზე დღემდე მისვლა არ შემიძლია. ჩემი მამის, როცა აი ამგენის მამები, ყობახიძის მამები და ისინი უსუფაშვილები და კომუნისტურ პარტიებში შედიოდნენ, მამა ჩემი ციხეში დაიჭირეს ეროვნული ლიტერატურის გავრცელების გულისთვის. ხო და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შორის ძალიან დიდი იდეოლოგიური სხვაობაა, მაგრამ პრობლემა რაშია, იცი? აი ისეთი ადამიანის შვილები და ის ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ ქვეყნის ერთიანობისთვის, უკვე მკვდრები არიან და მისი შვილები ან ციხეებში არიან, ან დევნილები არიან ჩემსავით, ეგენი არიან ხელისუფლებაში. არ დამაბრალოს ვიღაცამ შენო ხელისუფლება გინდოდაო, არასოდეს არ მინდოდა პოლიტიკურ ძალაში ყოფნა და არასოდეს არ მინდოდა პარლამენტში შევიდა და არასოდეს არ მინდოდა ხელისუფლებაში ყოფნა. მე ვიყავი ვაკეთებდი ჩემს საქმეს ჯარში, მაგრამ არ მაცადეს იქ ყოფნა. ხიდაშელებმა და ნაირმა მოღალატეებმა. რატო? იმიტომ რომ ნაცვლად იმისა, რომ თავისი საქმე ყველაფრის პოლიტიზირება მოინდომეს, დანაშაულის დამალვა მოინდომეს და ჩემთვის როგორც ერთი ადამიანისთვის აქ იყო ყველაფერი უკვე ამოსული და შავფურს ვერ მივიტანდი ჩემ შვილთან სახლში და ვერ ვეტყოდი, იცი რა, მამა, მე გუშინ და გუშინ წავიკუზე იმის გულისთვის შენ რომ შავი პური გქონოდა და ეს უსუფაშვილები და ხიდაშელები მის შვილს არ ასწავლიდნენ თურმე სამშობლოს სიყვარულს ამ დროს. არ ეუბნებოდნენ იმას, რომ მისთვის თავი გაეწირა და რა ვქნათ რა, ჩვენ შორის ძალიან დიდი სხვაობა იყო. და მოხდა ეს გაყოფა ჩვენი და დაპირისპირება და ბრძოლაც გამოიწვია ამან სამშობლოსათვის და სამშობლოს ღალატისთვის ისინი ბრძოლობენ ამისთვის ყოველდღიურად. აი ამაზე მაქვს მე ლაპარაკი. მე ვერავის ვერ ვეტყვი რომ ამყევი ამ საქმეში ან ჩაერთი ამ საქმეში, მაგრამ ბრმა ნუ იქნები რა. იმიტომ რომ სიბრმავე დამღუპველია და სიბრმავეს მივიჩნევ ყველაზე დიდ ცოდვად, რაც შეიძლება არსებობდეს. ადამიანს რო არ შეუძლია სიბრმავე მოიშოროს თვალიდან, რომელიც არ არის ფიზიოლოგიური მომენტიდან გამოსული, ეს არის პრობლემა. ბოდიშვიხტი ერთი წუთით, ეს არის. ახლა განსაზღვრეთ თქვენ და შეხედეთ თქვენ ამ მოცემულობებს თუ გინდათ, მაგალითად აი ვინც ახართ მოწიფული ადამიანი რა, ვისაც შვილები გეზდებათ, ვიდეო. გინდათ რომ გაზარდოთ თქვენი შვილები ამ მდგომარეობაში, გინდათ რომ თქვენი შვილები იყოს ყობახიძის ჩმორება დარჩენილი, არ გინდათ რომ თქვენ შვილებს გქონდეთ მომავალი, რომელიც სახელმწიფოებრივად გაწერილია, იცის რომ იმას ადამიანი რო გააკეთებს, შემდეგ იმას ექნება იმის უფლება ისწავლოს, იმ სწავლას დაუფინანსებს სახელმწიფო, იმ სახელმწიფოს სწავლის შემდეგ გაიმართება, იმუშავებს, ექნება ანაზღაურება, ექნება იმის უფლება, ყავდეს ცოლი, ყავდეს შვილი, გამრავლდეს და გქონდეს დაფასებული ურთიერთობები თქვენგან, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ნებისმიერ ბრძოლას იგებს ეკონომიკა. და იქნება ეს აღმშენებლობითი პროცესი, მაგრამ თუ ამას შენ დღეს არ შეეწინააღმდეგები ამ მანკიერებას, თუ შენ არ გადააბიჯებ ამ სიჩუმეს, ხო? მაშინ მოუწევს ამის გაკეთებას შენ შვილს, თუ საერთოდ შენი შვილი ცნობიერებითად აქამდე მოვიდა, სადამდე შენ ახარ რა. იმიტომ შენ სინანულს ის განიცდის მერე. ის განიცდის, ის აუცილებლად გავა ამ პრობლემებში, იმიტომ რომ შენ დუმდი და შენ ხდები ცუდი მაგალითის მიმცემი. შენი შვილის მოღალატე ხდები შენ. და ნუ გაჩუმდებით ასე, ნუ იქნებით მოღალატეები. დაუდექით საკუთარ მეგობარს, მეზობელს, ახლობელს, უბრალო ადამიანს შეძელით უანგაროდ გაკეთება გვერდში დგომის და 2-3 კაცი სადაც ლაპარაკობს სიმართლეს, ხო? იქ დიდი ტყუილი ვერ იხარებს, რაც არ უნდა დიდი იყოს. ესა ბუნებრივი მოცემულობა. შეიძლება ბევრს არ ჯერა ბოროტების სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვების. მე ვერავის ვერ წავიყვან ამ კოსმიურ ომში, მაგრამ ჩვენი რეალობიდან შევძლოთ სიმართლის მსახურება რა. ჩვენი რეალობიდან არ არის მარტო, იცი რა, ქვეყნის ბედი არ წყდება არჩევნებზე მისვლით და იქ რაღაცის შემოხაზვით და ემეთი არ არის ეს ის შესაძლებლობა, რომელიც შენ რაღაცნაირად გაგანთავისუფლებია შენ სამშობლოს რა. ამისთვის არის აღზრდა საჭირო, ოჯახიდან აღზრდა, როდესაც სახელმწიფო ამ მდგომარეობაში იმ აღზრდას ვერ გაძლევს. მიეცით თქვენ შვილებს სწორი აღზრდა, ასწავლეთ მორალიდან გამოსული სიმართლე და უთხარით როგორი იყვნენ ჩვენი წინაპრები და რა მდგომარეობამდე იყო ეს ყველაფერი და როგორი იყო და რანაირად იყო. ყოველთვის ხო ესეთები არ ყოფილვართ ჩვენ და ამიტომ ჩემი სურვილი იქნება, რომ აი აქედან დაიწყეთ ურთიერთობა ახალთაობასთან და არა იქედან, რომ როგორც ესენი ჯენს რა ჯანდაბაა ეს ჯენზი. როდის მე ყოფილა საქართველოს ჯენზი ახალგაზრდა თაობა. მე არ ვიცი კიდე რა ტერმინი შემოიტანენ ქართული ენის მტრობისთვის, მაგრამ მე შემიძლია გულახდილად გითხრათ, რომ იმ თაობაში, სადაც მე გამზარდეს ილიას, აკაკის, ვაჟას, შოთას მორალით, ხო? გალაქტიონის მორალით, ჯენზი ესეთი რაღაც არ არსებობდა. და მე თუ დღეს მივიღებ ამ ტერმინოლოგიას, რომელიც არა ქართულია, არა ტრადიციულია, ჩემში არ არის, ხო?
მე ვერ ვიქნები ქართველი და მე უღალატებ ჩემ მორალს რა. აი გეუბნებით რა, მე საფრანგეთში ვცხოვრობ და ვეცნობი ყოველდღიურად ამათ კულტურას და საუბრობ მათ ენაზე. მათ ენაზე საერთაშორისო სიტყვა კომპიუტერი არ არსებობს, იმიტომ რომ აქ ფრანგული შესატყვისი ამ სიტყვას. და ჩვენ ქართველებმა ეს ვერ გავითავისეთ და პარლამენტში აგერ იძახის კობახიძე დაყო საზოგადოება ლუზერებად და ვინერებად თითქოს გამარჯვებულების და დამარცხებულების ალტერნატივა არ არსებობდეს ჩვენ დიდ არენაში, რომლის გადამწერის ივანე ზოსიმეს წიგნიც გვიყიდა ბიძინა ივანიშვილმა რა. ძალიან მარტივი მოტივია რა. იყო კლასიკოსი, არ ნიშნავს იმას ვიღაცას კონდეს ამ კლასიკოსის შექმნილი ტილო რა. ახლა თუ აქ ბიძინა ივანიშვილის პიკასოს ტილობი იმას ხო ნიშნავს რომ პიკასოა რა. გმადლობთ შემოკარგება ყურადღებისთვის. ბოდიშით რომ წაგართვით ამხელად რომ ბევრი ახლა მომისმენს, ბევრი ჩანაწერს მოუსვით, ჩემი ერთადერთი თხოვნა იქნება რომ გამოიწეროთ ჩემი სოციალური ეს YouTube არხი, შემომიერთდეთ აქ იქნება ეს YouTube-ის, Facebook-ის გვერდი და გქონდეს ერთმანეთში სწორი კომუნიკაცია და მივცეთ სწორი შეფასებები იმ ყველაფერს რაც ხდება, იმიტომ რომ ჩემი შეხედულება სიმართლიდან იწყება ყველაფერი. გმადლობთ ყურადღებისთვის.